ჯანდაცვის მინისტრის მენა დაქვეითებული ბავშვების მშობლებს შეხვდა და მათ კოხლეარული იმპლანტის ოპერაციების დაფინანსების საგარანტიო წერილები გადასცა. კოხლეარული იმპლანტით უზრუნველყოფის პროგრამით შესაბამისი საჭიროების მქონე ყველას მენა დაქვეითებული ბავშვის სარგებლობს სურაბ ჭებრაშვილის გადაწყვეტილებით. კოხლეარული იმპლანტით უზრუნველყოფის სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებები შევიდა. ამ დრომდე პროგრამით მხოლოდ იმპლანტის შეძენა იყო შესაძლებელი, ამიერიდან სახელმწიფო ძურადღირებული კოხლეარული იმპლანტის შეძენასთან ერთად ოპერაციასა და პოსტოპერაციული რეაბილიტაციის ისათვის საჭირო ხარჯებსაც დაფარავს. სახელმწიფო პროგრამის დეტალები ჭიაბერაშვილმა დღესმენდა დაქვეითებული პაციენტების მშობლებს პირადად გააცნო. ჯერ კიდევ გაზაფხულზე ერთიან პაკეტში მოვაქციეთ აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი, რაც კი იყო. ეს იყო კოქლეარული იმპლანტი, ეს იყო ოპერაციის შემდგომი რეაბილიტაცია, ეს იყო მეტყველების შესაძენი კურსები და მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო ამას გააგრძელებს, გაკეთება 50-ზე მეტი ოპერაცია და მომავალ წელს დაახლოებით ალბათ ამდენივე მოგვიწევს.